13 ივლისია, დღეს სიხარულის დღეა. ესე გამოვაცხადოთ. გაიღიმეთ და იღავით პოზიტიურები. რადიკალური განწყობები არ შეიძლება. არ შეიძლება ერთი აზრი მივეკუთნებოდეთ და მეორე არ გავითვალისწინოთ. საჭიროა რომ გავეაზროთ ორივე მხარე, ორივე პოზიცია და შევაჯეროთ, გამოვიტანოთ აზრი დღევანდელი დღე რადიკალური მოქმედებებისკენ გვიბიძგებს და რადიკალური მოქმედებები ყოველთვის არ მთავრდება სწორად. ნუმეროლოგიურად საყურადღებოა დღევანდელი დღე 8, 17 და 26 რიცხვი დაბადებული ადამიანებისთვის. დღეს თქვენ გაიგებთ ახალ ამბებს, რომელიც თქვენს ზემოქმედებას იქონებს. შეიძლება შინაგანმა განწყობებმა იცოლოს ფერი. დღეს თქვენთვის პოზიტიური დღეა. ამიტომ მიიღეთ ის ემოციები და შეგრძნები, რომელიც გარემოში არის თქვენთვის გამზადებული. Morelevoda tevzebo tkveni intuicia dzlieria. Miigebt zor gadazqvetilebebs da shezrevt moagvarot is problemebi, romelits am periodis manzilze iqo shekvili. Tqubeboda mshvilosnebo dges sheileba motqultet. Amitom iqavi tsinda khetuli. 13 ivlisi finansuri ritualebisvis kargi dgea tu tkven gaqt valebi da ginat gantavisuplet finansuri valdebulebebisgan shegilet. Shemoitanot sakhshi rozmarini, lavanda. Es tkvens energias gaumjobesebs, aseve shegilet sheabat kheebze. Finansuri copiurebi, tamuhtot, sastotsko energiit, shemdeg gadaitanot sapkulesh. Es dagekhmarebat aseve ro finansuri energia moizitot. Gisurebt zarmatebas sva zodiakos nishnebistvis dghe met naklebat harmoniulia.